ელექტროენერგიის ტარიფის შესაძლო გაზრდა საპროტესტებენ ლეიბორისტულ პარტიაში. დღეს მათ ენერგეტიკის სამინისტროსთან აქცია გამართეს და მინისტრისგან მოითხოვეს გადასახადის გაზრდის გადაწყვეტილება არ მიიღოს. ლეიბორისტებმა კალაძეს საკონსტიტუციო სასამართლოს 2002 წლის გადაწყვეტილება შეახსენეს, რომლის თანახმადაც დენის ზღვრული ტარიფი განსაზღვრულია კონსტიტუციით და მისი დარღვევის შემთხვევაში სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საკითხით დგება. გიორგი გუგავამ სახელმწიფო უწყებაში დღესვე მინისტრის სახელზე პარტიის ლიდერის მიმართვაც შეიტანა, სადაც 2002 წლის სასამართლო გადაწყვეტილების გათვალისწინებასა და დენის ტარიფის შენარჩუნებისკენ მოუწოდებენ კალაძეს. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით ელექტროენერგიაზე უნდა დაწესებულიყო დაბალი ზღვრული ფასები. ამ გადაწყვეტილების არ შესრულება იწვევს სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას. ვაფრთხილებთ კალაძე ივანიშვილს. არ გაბედონ ელექტროენერგიაზე ტარიფის მომატება. წინააღმდეგ შემთხვევაში მათ მოუწევთ ამაზე აუცილებლად პასუხისმგებლობა.